დასურ. ღვთისაგან დიდი განდგომილების დროში ვცხოვრობთ. როცა მოახლოვებული ანტიქრისტეს გამოჩენა, ქვეყნის დასასრული და იესო ქრისტეს მეორედ მოსვლა. ანტიქრისტეს მეფობა უდიდესი განსაცდელი იქნება ყოველი ჭეშმარიტი ქრისტიანისათვის, რადგან იგი ღმერთად გამოაცხადებს თავს და ყველასაგან თაყვანისცემას მოითხოვს. დაუმორჩილებელთ კი სასტიკად სდევნის. ჩვენს დროში უკვე კარგახანია დაიწყო მსოფლიო მასშტაბით გამოყენება ეკონომიკური მიმოქცევის ახალი მეთოდის, რომლითაც კიდევ უფრო მიზანდასახულად იმოქმედებს ანტიქრისტე. საქმე ეხება აღებმიცემობის ახალ სისტემას, ეგრეთ წოდებული კოდური რიცხვის მეშვეობით, რომელიც ყველა პირს მიეცემა განსაკუთრებულ ციფრ 666-თან ერთად და სპეციალური ხელსაწყოთი წარუშულად დაესმევა ადამიანს შუბლსა და მარჯვენა ხელზე. ეს ბეჭედი, რიცხვი 666, შემცველი იქნება აპოკალიფსური მხეცის, ანტიქრისტეს სახელისა, აგრეთვე ქრისტეს უარყოფისა. ამის შესახებ მიუთითებს წმინდა იოანე ღვთისმეტყველი გამოცხადების 13 თავში. შემდეგ გამოცხადება, ანუ აპოკალიფსისი, გვამცნობს თუ რა მოელის მას, ვინც ანტიქრისტეს ბეჭდი დაღიბეჭდება და კვამლი ტანჯვისა მისისა იგუნითი უგუნისამდე აღვიდეს და რა აქვნდეს განსვენება დღე და ღამე, რომელთაც თაყვანისცემ ხეცსა და ხატსა მისსა, ანუ მიიღონ ბეჭედი სახელისა მისისაი. აი როგორ აღწერა სიტუაცია 1979 წელს ბრიუსელის სტატისტიკური კვლევის განყოფილების თავმჯდომარემ ჰელდენმანმა. მზადდება ელექტრონულ გონებათა ახალი სისტემა, რომელიც დაკავშირებული იქნება მთელი მსოფლიოს დაინტერესების სფეროში შემავალი პრობლემებით. საქმე ეხება ბელგიაში ჯვრის ფორმით აშენებული 13-სართულიანი შენობისა და 3-სართულიან შენობათა მთელ ჯგუფს, სადაც განლაგებულია შესაბამისი ხელსაწყოები ციფრების აკრეფისა. მთელ დედამიწის ზურგზე ყოველ ადამიანს ექნება საკუთარი ნომერი, რიცხვი. ამ ნომრის მეშვეობით ნებისმიერი ადამიანი შეძლებს მონაწილეობის მიღებას ვაჭრობაში. ამასთან ეს რიცხვი უხილავი იქნება თვალთაფის. სპეციალური აპარატის მეშვეობით შესაძლებელი იქნება ამ რიცხვის წაკითხვა ნებისმიერ მომენტში. 3-6 ციფრიანი რიცხვით მიიღებს მსოფლიოს ყველა მოქალაქე დამოუკიდებელ ნომერს. არავითარი საბანკო ბარათი, არავითარი ფული, არამედ კაცის თვალისთვის უხილავი ნომერი, ხელზე ან შუბლზე. ეს მოძრაობა დაიწყო შვედეთში 1983 წელს. 6000-მა მოხალისემ მონაწილეობა მიიღო ექსპერიმენტში. უმტკივნეულო დატვირთვით ისინი დანიშნულნი არიან სიკვდილამდე. გთავაზობთ ფრაგმენტებს ინჟინერ-კონსტრუქტორის კომპიუტერულ მიკროსქემების სფეროში დოქტორ კოლ სანდერსენის გამოსვლიდან, რომელიც 1993 წლის ზაფხულში შედგა. მრავალი წლის წინ დაიწყო მუშაობა როგორც ინჟინერმა მიკროსქემების შესაქმნელად. მიზანი იყო შეგვექმნა ისეთი მცირე ზომის მიკროსქემიანი ბიოჩიპი, რომელიც მოთავსდებოდა საინექციო შპრიცის ნემსში. მილიონი დოლარი იქნა დახარჯული იმისათვის, რათა დადგენილიყო სწორედ ეს ადგილი ადამიანის ხეულში, სადაც იგი იმუშავებდა და მიიღებდა კვებას. ბიოჩიპი შედგება 250,000 შემადგენელი ნაწილისაგან. იმისათვის, რომ მიკროსქემა დაიტენო, საჭიროა ტემპერატურის სწრაფი ცვალებადობა. დადგენილი იქნა ორი ასეთი ადგილი, ესენია შუბლი და მარჯვენა ხელი. მუშაობის პროცესი მიმდინარეობდა მრავალი მიმართულებით და ზოგნი ვერგებულობდნენ თუ რაზე მუშაობდნენ. მე ვმუშაობდი კვების წყაროს რესურსებზე. იმ დროისათვის მე მეუწყა გაფრთხილება ღვთისაგან და დავიწყე წმინდა წერილის გამოკვლევა და აი გამოცხადების 13 თავში აღმოვაჩინე. აიძულა ყველა, პატარები და დიდები, მდიდრები და ღარიბები, თავისუფლები და მონები,
ნიშანი მიეღოთ მარჯვენა ხელზე ან შუბლზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ როდესაც იოანე მიხილა უფლისაგან გამოცხადება, მან იხილა სწორედ ის ბიოჩიპი, რომელიც თავსდება ეკიდემიოლოგიურ ნებსში. მუშაობის პროცესში იხილებოდა, რომ მისი მიზანი იყო პლანეტის ყველა ადამიანი ამ მიკროსქემით დატვიფრულიყო. ერთხელ ჩემთან ერთი სახელმწიფო მოხელე მოვიდა და გამაფრთხილა, რომ არ გამეთქვა ინფორმაცია ამ ბიოჩიპის არსებობის შესახებ. ღმერთმა მე მითხრა: შეხედე ამ რიცხვს, 666. მე კი მიუკე: უფალო, მე ხომ არ ვიცოდი ამის შესახებ. მინდა გითხრათ, რომ ფლორიდაში ბავშვთა დაწესებულებებში არიან ბავშვები, რომელთაც უკვე კანქვეშ შეყვანილი აქვთ ეს მიკროსქემები. მე ერთ-ერთ დირექტორს ვკითხე, თუ რა მოხდება, თუ ეს ბიოჩიპი მწყობრიდან გამოვა. მან მიპასუხა, რომ ორგანიზმში მომენტალურად მოახდენს რაღაც ცვლილებას და ამ ადგილზე ჩირქოვანი ჭრილობა გაჩნდება. და იოანეს გამოცხადების მე-16 თავში ნახე: წავიდა პირველი და გადმოიღვარა მიწაზე თავისი თასი და გაუჩნდათ სასტიკი და საზარელი ჭრილობები ადამიანებს, რომელთაც მხეცის ნიშანი ჰქონდათ და მის ხატებას ცემდნენ თავანს. აცხოვარმა მშვენივრად იცის ყველა ეს ტექნოლოგია, რომელიც მუშავდება აქ დედამიწაზე, და მის უფლებებშია მოვიდნენ თუ არა ისინი მოქმედებაში. არსებობს 23 ხელოვნური თანამგზავრი, რომელთაც შეუძლიათ წაიკითხონ ინფორმაცია მოცულობით მინიმალური ობიექტიდანაც კი, მაგალითად საფოსტო მარკიდან. ისინი ისეთი მგრძნობი არენი არიან, რომ არ გვევენ სხეულის ტემპერატურის მერყეობას 0.4 გრადუსის ცვალებადობით. მათგან შეუძლებელია სადმე დამალვა. ძალიან სწრაფად გვიახლოვდება დრო მსოფლიო ხელისუფლებისა. ახლა გეგმავენ გააერთიანონ თქვენი საკრედიტო ბარათები და შემოღებული იქნას ელექტრონული ფული. შეერთებული შტატების ყოფილი ვიცე-პრეზიდენტის გორის კაბინეტში ითქვა, რომ ქვეყნის ყოველმა მოქალაქემ უნდა იქონიოს სმარტ-კარტი. ეს კი სხვა არაფერია, თუ არა მომზადება ბიოჩიპის შეყვანისათვის, რომელიც თავის დროზე ალტერნატივის გარეშე მოუწევს ყველა მის მფლობელს. მინდა ყველას უთხრა: არ მიიღოთ იგი. რა მოხდება, თუ კი ჩვენ მივიღებთ ამ ბეჭედს, ხოლო ანტიქრისტეს არ ვცემთ თაყვანს? ამაზე პასუხს იძლევა გამოცხადების მე-14 თავი. და სხვა ანგელოზი მესამე შეუდგა მას და იტყოდა ხმითა დიდითა: რომელმანცა თაყვანის ცეს მხეცსა მას და ხატსა მისსა და მიიღოს ბეჭედი შუბლსა მისსა, ანუ ხელსა მისსა, მანცა სვას ღვინისა მისგან გულის წრომისა ღმრთისა, რომელი იგი წდეულარს ურწყულად სასუმელსა მას შინა რისხვისა მისისასა, და იტანჯოს ცეცხლითა და წუმწუმებითა წინაშე წმიდათ ანგელოსთა და წინაშე კრავისა. მე ვესაუბრე ცენტრალური სადაზვერო სამართლოს მუშაკებს და მათ მითხრეს, რომ ხელისუფლებაში მაგალითად ჰენრი კისინჯერი, ლაცენბერგი და სხვები სჯელობდნენ, რომ ვერ გააკონტროლებდნენ ადამიანებს, თუ კი მათ არ დატვიფრავდნენ ბიოჩიპით. ამისათვის $500,000,000 იქნა გამოყოფილი. 17,000 ბავშვს უკვე გაუკეთეს კანქვეშა მიკროსქემა, არავითარი უკუჩვენება არ შემჩნეულა. მას შემდეგ მრავალ ადამიანს დაესვა ეს ბეჭედი. ისმება თავზარდამცემი კითხვა: რა ვიღონოთ ჩვენ მართლმადიდებლებმა, თუ კი ანტიქრისტეს ბეჭდის დასმა მოხდება ძალდატანებით? ჯერჯერობით გაუსაძლისი ჟამი არ მოწეულა, მაგრამ ყველაფერი შეიცვლება.
როდესაც მსოფლიოს მოევლინება ანტიქრისტე, რომელიც ტოტალურ ძალაუფლებას აიღებს ხელში. მწუხარებათა და ხილულ და უხილავ განსაცდელ დაჟამს განსაკუთრებითაა საჭირო ლოცვა, ამბობს წმინდა ეპისკოპოსი ეგნატე ბრიანჩანინური. ლოცვა, როგორც თვითდაჯერებულობის უარყოფის გამოხატულება და ღმრთისადმის სასოების მანიშნებელი, ჩვენზე ღმრთის შეწევნას მოიწევს. აი რას წერენ უკანასკნელ ჟამზე მეოცე საუკუნის მართლმადიდებელი წინაწარმეტყველები. 1999 წლის 2 მაისს რუსეთის მართლმადიდებლურმა ეკლესიამ წმინდანად შერაცხა ნეტარი უხუცესი ქალი, დედა მატრონა. მატრონა დიმიტრის ასული ნიკონოვა დაიბადა 1891 წელს ტულის ოლქში. მატრონაზე ფეხმძიმე დედამ ნახა წინაწარმეტყველური სიზმარი, ხილვა, რომელიც ზუსტად ასრულდა. გოგონა დაიბადა ბრმა. ასე იცოცხლა მთელი თავისი ცხოვრება. 1925 წელს იგი მოსკოვში გაემგზავრა, სადაც სიკვდილამდე ცხოვრობდა. მასთან გამუდმები დადიოდნენ ადამიანები რჩევისათვის, წინაწარმეტყველებისათვის და კურნებისათვის. დრო და დრო ის გადადიოდა ბინიდან ბინაში, რადგან ჩაწერის გარეშე ცხოვრობდა და მილიციის მოსვლამდე წინათღი ჭვრეტ და მოსალოდნელ სიამოვნებას. ადამიანები ყვებიან, რომ ომის დროს სტალინი იყო მატრონასთან. მან სტალინს ურჩია, არ გამგზავრებულიყო მოსკოვიდან. მარჯვენა ბეჭზე მოუთათუნა ხელი და უთხრა: წითელი მამალი გაიმარჯვებს. აი რას წინასწარმეტყველებდა იგი. ომის შემდეგ ჯერ სტალინს მოიშორებენ, მის შემდეგ ამხანაგები საზღვარგარეთ იმოგზაურებენ. ზოგიერთი მათგანი იქნახავს სხვა ცხოვრებას და გაიგებს, რა არის კარგი და რა არის ცუდი, და რომ შემდეგში ასე ცხოვრება უკვე აღარ შეიძლება. ამ დროს გამოჩნდება მიხეილი. ის მოინდომებს დახმარებას, ყოველივე შეცვლას, გარდაქმნას, მაგრამ მან რომ იცოდეს, ვერაფერ შეცვლის. რომ ზღვავს ანგარიშ წორებები, ერთი პარტია მეორეზე წავა. სახლებში დაიწყებენ სიარულს და შეკითხვებს: ვისკენ ხარ? გაჩაღდება ხოცვა, შლეკა. ჩვენ რა უნდა უპასუხოთ? ჩვენ მორწმუნე ხალხი ვართ. ვისაც უფალი მოგცემს, ის იქნება ჩვენი უფროსი. ასე იქნება არც თუ დიდხანს. ამოვის უმდგავთ, მაგრამ ძირეთ ყველაფერი იქნება. ლოცვაც და წითელ მოედანზე მოკლული ღვთისცხებული მეფის, ნიკოლოზისა და მისი ოჯახის წევრების პანაშვიდებიც. შემდეგ მოვლენ ძველები და ცხოვრება უფრო უარესი იქნება, ვიდრე იყო. ოჰ, როგორ მეცოდებით ყველანი! უკანასკნელ ჟამამდე იცხოვრებთ. ცხოვრება უფრო და უფრო ცუდი იქნება. დადგება ჟამი, როდესაც თქვენ წინ დადებენ ჯვარსა და პურს და გეტყვიან: ამოირჩიეთ. ჩვენ ავირჩევთ ჯვარს, ავიღებთ მიწის გუნდას, დავამრგვალებთ, უფლის მიმართ ვილოცებთ, შევჭამთ და მაძღარნი ვიქნებით. დედა მატრონა აღესრულა 1942 წლის 2 მაისს თავისი სიკვდილით, რის შესაძლებლად მას 3 დღით ადრე ეუწყა. დაკრძალული იქნა მოსკოვის დანილოვის სასაფლაოზე. ღირსი მამა ლავრენტი ჩერნიგოველი ხშირად საუბრობდა ჩერნიგოველ მონაზვნებთან უკანასკნელ ჟამზე. საჭიროა ფხიზელი და ფრთხილი იყო. რამე თუ ანტიქრისტე უკვე ახლოა. შეხედეთ, რაოდენ ბევრია წინასწარმეტყველება ჩვენს უკანასკნელ საუკუნეზე, არც ერთი მომდევნოსე. როდესაც განკითხვის დღე დადგება, იგი იმდენ ხანს გაგრძელდება, რაც სჭირდება 6 ფსალმუნის გალობას. ახლა ყველას სული სხეულით აქვს დაფარული. სამსჯავროზე კი სხეული იქნება სულით დაფარული. დგება უკანასკნელი ჟამი, როდესაც სასულიერო პირთ გაიტაცებს ამქვეყნიური ამაოება და სიმდიდრე. ეკნებათ მანქანები და აგარაკები, ივლიან კურორტზე,
წაერთმევათ იესოს ლოცვა. თქვენ კი ბრძენი და განსჯელნი იყავით. მათ ლამაზ სიტყვებს უსმინეთ, ხოლო მაცავე საქმეებს ნუ მიჰბაძავთ. უკანასკნელ ჟამს ბევრი ადამიანი დაავადდება, ვინც ყველა ცდუნებას გადალახავს, ცხონდება, პირველთა შორის იქნება, უწინდელნი იქნებიან, ვითარც ამ ნათობნი, ხოლო უკანასკნელნი როგორც მზე. ანტიქრისტეს გამეფებამდე ცოტა ხნით ადრე დაკეტილი ტაძრებიც გარემონტდება, ხოლო როცა დაასრულებენ მთავარს, ანტიქრისტეც გამეფდება. ანტიქრისტე მეფედ იერუსალიმის ბრწყინვალედ ახლა დაღდგენილ ტაძარში იკურთხება და მის კურთხევაში რუსეთის პატრიარქი და სამღვდელობაც მიიღებს მონაწილეობას. ანტიქრისტე ვითომ და ქალწულისაგან წარმოსდგება, სინამდვილეში კი იგი მრუში იქნება ებრაელთა დანის ტომიდან. ანტიქრისტე დაუფლებული იქნება სატანის მთელ ეშმაკურ მანქანებას და ცრუ სასწაულებს მოახდენს. მას მოუსმენს და იხილავს მთელი მსოფლიო. თავისიანებს იგი სატანის ბეჭდით დატვიფრავს. სიძულვილი ექნება მართლმადიდებლური რუსეთის მიმართ. ღირსმა ლავრენტი ერთ დიაკონს, რომელიც ახლა უკვე მოხუცებულია, პირდაპირ უთხრა: შენ მოესწრები ანტიქრისტეს გამოჩენას, ნუ შეუშინდები ყველას ამს, რომ იგი ანტიქრისტეა, იქნება ომი, და სადაც ის გაივლის, იქ ადამიანები აღარ იქნებია. მანამდე უფალი უძლურებს ავადმყოფობებს გამოუგზავნეს და ისინი მოკვდებიან. ყველაზე ძლიერ კი უფალი თავის შესახვედრად დატოვებს. დადგება დრო, როდესაც იქნება ბრძოლანი და ჰამბავნი ბრძოლათანი და გაჩაღდება მსოფლიო ომი. შუა ომში იტყვია: მოდით, ერთი ამოვირჩიოთ და მან მართოს მთელი ქვეყანა. აირჩევენ კიდეც ანტიქრისტეს, როგორც საყოველთაო მმართველს. თუ კი მთელს ქვეყანაზე საყოველთაო არჩევნები გამოცხადდება, იცოდეთ, რომ იგი ანტიქრისტია და ხმის მიცემა არ შეიძლება. ბოლო ჟამს ადამიანები დემონებით აივსებიან და მხოლოდ ერთმანეთის დახოცვა ედებათ გულში. თვით სატანა კი ამოვა რა ტარტაროსიდან 12 წლის ბიჭუნაში შევა, რომელიც შემდგომში ანტიქრისტე იქნება. რუსები ბოლო ჟამს მოინანიებენ ებრაელ მასონთა უსჯულოება, რომ დაუშვეს და არ დაიცვეს ღვთისცხებული მეფე, ეკლესია, მონასტრები და სხვა სიწმინდეები. იქნება სულიერი აფეთქება და რუსეთი ყველა სლავ ხალხებთან და ქვეყნებთან ერთად შექმნის ძლიერ სახელმწიფოს, რომელსაც სათავეში ეყოლება მართლმადიდებელი ღვთისცხებული მეფე. იგი იმეფებს 2 წელი და 8. მისი დამსახურებით რუსეთში ყველა სექტა და სქიზმა გაუქმდება. რუსი მართლმადიდებელი მეფიშიში თვით ანტიქრისტესაც ექნება. ყველა სხვა ქვეყანა კი, გარდა რუსეთისა და სლავური მიწებისა, ანტიქრისტეს ძალაუფლებაში იქნება. და ყველა იმ საშინელებათა გადატანა მოუწევთ, რაც წმინდა წერილში აღწერილი: ღვთისმშობლის წილხვედრი ვერიაშიც იქნება დევნა, მაგრამ მცირე ხნით. როგორც ასეთი, ანტიქრისტე იქ ვერ გამეფდება, საყდარს ვერ განიმტკიცებს. ნეტარი და სამგზის ნეტარია ადამიანი, რომელიც არისურებს და არც იხილავს ანტიქრისტეს ღვთისმსაძულველ სახეს. ვინც მას უყურებს და მოუსმენს მის ღვთისმგმობ ლაპარაკს, ყველა მიწიერი სიკეთის დაპირებით მოიხიბლება და თაყვანს სცემს მას, რის გამოც მასთან ერთად წავა საუკუნო ცეცხლში. ანტიქრისტეს მთელი ქვეყანა ერთ დროულად იხილავს. ეს როგორ მოხდება? დაეკითხნენ ღირს ლავენტის დედები. მოძღვარი ატირდა და თქვა:
უძინ სახლის კუთხეში მაგი დაიდგა წმინდა ხატებით. შემდეგ კი მას თურყუც დადგამენ ადამიანების მოსახიბლად. მრავალი ჭეშმარიტებისა გზისაგან შეცდომილი იტყვის. ჩვენ გსურს მოურსმინოთ ახალ ამბებს. აი სწორედ ახალ ამბებში წარმოსდგება ანტიქრისტე და ისინიც გახვევიან მას. ღირსი მამის, ნილოს მირომდინარე ათონილის წინასწარმეტყველებით, ივერიის ღვთისმშობლის მეკარედ წოდებული ხატი, რომელიც მფარველია ათონის მთისა, სასწაულებრივად დატოვებს ათონის მთას. მას უნდა გახვნენ ათონელი ბერები, რომელთაც სწადიათ სულის ცხონება. ზოგიერთი ათონელი მამის გადმოცემით, ივერიის ღვთისმშობლის ხატი საქართველოში დაიდებს ბინას. საქართველოს შესახებ მღვდელმა ფილიპე აბაშიძემ 1988 წლის გაზაფხულზე აღდგომის მარხვაში ღვთისაგან ასეთი ხილვა ნახა: ხედავდი პატრიარქს, ტახტზე მიჯდომს, უცბად განათდა მისი სახე და მისი თავის ადგილას უფლის იესო ქრისტეს სახე გამოჩნდა. ხედავდი მის მტრებს, რომელთაც მისი შურთ და ცდილობენ ხელი შეუშალო, რადგან მას მიყავს ქართველიერი გადარჩენისა და გაბრწყინებისაკენ. ხედავდი, რომ როდესაც ივერია გაბრწყინდება, პატრიარქი ძლიერ მოხუცი იქნება, მაგრამ ამ ბედნიერებას ქართველ ხალხს უფალი მისი მარჯვენით მიანიჭებს. სანამ ეს მოხდება, იქნება არეულობა ჩვენს ერში. ხედავდი ეროვნული მოძრაობის აღმავლობას, მრავალრიცხოვანი ხალხის მასებს შეკრებილებს ერთად სხვადასხვა ეროვნული თუ პოლიტიკური მოთხოვნებით, ერთმანეთ შორის პირველობისათვის მათ ბრძოლას, ერთმანეთის მტრობას. ქართველი ხალხი გამოსავალს და შვებას ეძიებდა პოლიტიკურ მეთოდებში და არა ღვთის რწმენასა და ეკლესიაში. იგი გადარჩენას თავის პოლიტიკურ ნიჭსა და უცხო ქვეყნების დახმარებაში ეძიებდა და არა ღვთის ყოვლის შემძლეობასა და ეკლესიურ ცხოვრებაში. ამიტომაც უფალმა საქართველოზე დაუშვა საშინელი განსაცდელი, რათა ქართველ ხალხს ეცნო უფალი, დაეწყო ეკლესიური ცხოვრება და მთელი თავისი იმედები ღმერთზე დაემყარებინა. უფალმა ჩვენი ერის ხსნა ეკლესიასა და მის საჭეთმპრობელს ჩაუდო ხელში. მხოლოდ ის გააღებს ჩვენი ბედნიერების კარს. ყველანაირად ეცდება ჩვენი ხალხი ამ კართან არ მივიდეს. სხვა გზით დაიწყებენ ბედნიერების ძებნას, სადაც ის არ არის, მაგრამ ბედნიერების მაგივრად უბედურება ეწევა. ძიმედღეები დადგება საქართველოში. მოსული ხელისუფლება დამნახავი თავიანთი უქონლობისა პურისათვის მთხოვნელ ხალხს ეტყვის: აგერ თქვენი ეკლესია და ის დაგაპურებთ. ერი მივა პატრიარქთან და მის მიერ დაპურდება. ხედავდი პატრიარქი ხალხს ართმევდა ფულს და აჭმევდა საჭმელს. ამის შემხედარე უბრკოლდებოდი, რატომ ართმევს ხალხს ფულსო. მაგრამ შემდეგ ხედავდი, რომ ამ ფულით პატრიარქი იძენდა საკვებს და აძლევდა ისევ ხალხს. სწრაფად მოიპოვებს ეკლესია ავტორიტეტს. მთელი ქონება ხალხისა ეკლესიაში დაგროვდება. ერის დაპურება სასწაულებრივ იქნება. ხელისუფლება დამნახავი ასეთი აღმავლობისა განიზრახავს მის ხელყოფას, მაგრამ მათ წინ აღუდგებიან ეკლესიის სულიერი მოძღვარნი, რომლებიც შეპყრობილ იქნებიან ხელისუფლების მიერ. ხედავდი სულიერ მამებს, რომლებიც იდგნენ ხელისუფლების წინაშე, არავითარი შიში მათ სახეზე. რაღაც საიდუმლო შესახებ ეკითხებოდნენ, როცა ვერაფერს მიაგნეს, უწმინდესის თხოვნით ისინი გაათავისუფლეს. მოვიდა ჟამი, როდესაც საბოლოო შეტევა მიიტანეს პატრიარქზე. ცილს წამებდნენ და იმასაც კი ამბობდნენ: ეგ თუ კეთილისაგან არის, რატომ აქვს წვერი თეთრი და თმა შავი? მაგრამ ყოველივეს მოთმინებით იტანდა.
სანამ არ დადგებოდა ის ბრწყინვალე ნეტარი დღეები, რომელიც განუმზადა ღმერთმა ქართველ ვერს, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მეოხებით. მცირე ხნის შემდეგ მოხდა უდიდესი ღვთაებრივი სასწაულები, რომელიც არც ერთ ქვეყანაში არ მომხდარა, რაც ადამიანი არსებულა. ეს მხოლოდ ქართველ ვერს განემზადა. სასწაულები დაეშვა ღვთისაგან. მთელი ერი, დიდი თუ პატარა, მოაწყდა ეკლესიას. ტიროდნენ ხმამაღლა, მოთქვამდნენ თავიანთ ურწმუნოებას. ზოგიერთი იძახდა, ეს რა ყოფილა, მე ეკლესია რაღაც დაწესებულება მეგონა და ტიროდა. ეს იყო დღე ერის უფლისადმი დაბრუნებისა. უფრო მნიშვნელოვანი და აღმატებული, ვიდრე ჩვენს ერზე ოდესმე მომხდარიყო. ყველანი ეუბნებოდნენ უწმინდეს, რა ვქნათ, რომ გადავრჩეთ და ვცხონდეთ. დაიწყო ყველა იმ ლოცვა კურთხევის აღსრულება, რაც ჩვენს ერს გამოიყვანდა მდგომარეობიდან და გააბრწყინებდა სულიწმიდის მადლით. ვხედავდი ერთ მოძღვარს, რომელსაც უწმინდესი თავიდანვე განსაკუთრებულად ამზადებდა განსაცდელთა გადატანისათვის. ჩანდა, რომ როდესაც უწმინდესი ხნიერი იყო, მას აძლევდა კურთხევას პატრიარქობის მოვალეობის შესრულებისა. ხედავდი ბოლო ჟამს მოძღვარი პატრიარქის დავალებით წმენდა საქართველოს ეკლესიას უღირსი სამღვდელოებისაგან. ხედავდი ამ მოძღვრის უკან მჯდომარე პატრიარქს, რომელიც ტიროდა სიბრალულით. ისინი უსიტყვოდ მორჩილებით იღებდნენ საშელს. ხედავ ძალზე დიდ ტაძარს, რომლის ეზო ქვაფენილით არის მოპირკეთებული. ამ ეზოდან მოჩანდა თბილისი. აზრიდან ისმოდა ტკბილი გალობა. ადამიანი იფიქრებდა ანგელოსთა გუნდიაო. ხედავ გაიღო აღსავლის კარი და გამოდის იქედან უწმინდესი, ღრმად მოხუცებული. წელში მოხრილი, უსაზღრო სიყვარულით განათებული და ლოცავს ტაძარში მდგომთ და მთელ ერს. მთელი ერი ნეტარებდა სულიწმიდის მადლით. რამდენ ხანს გაგძელდა ქართველ ერზე ასეთი ბედნიერი დღეები? არ ვიცი. როცა მცირე ჟამი რჩებოდა ქვეყნიერების აღსასრულამდე, გამოვიდა პატრიარქის მიმართვა ქართველი ერისადმი. გავდივართ მთებში, უფლის მოსვლის შესაგებებლად. შევიკრიბენით ბევრზე ბევრი და დავიძარით აღნიშნული ადგილისაკენ. გარკვეულმა ნაწილმა პატრიარქის მიმართ უნდობლობის გამო არინება წამოსვლა. თქვეს, ჩვენ აქ შევხვდებით უფლის მოსვლას. მთებში ველოდით უფლის მეორედ მოსვლას ზეციდან კაცობრიობის განსასჯელად. თქვენ ხილვაში იწერება იქ, რომ უდიდესი ღვთაებრივი სასწაულები დაეშვება საქართველოზე. აი, რაში გამოიხატება ეს უდიდესი ღვთაებრივი სასწაულები, თუ შეიძლება რომ დაგვიკონკრეტოთ? გამიშტება ესეთი პიროვნება, რომელიც რაღაცა ეს ღვთისგან იქნება გამორჩეული და ამ პიროვნებით მოქმედებს ღვთაებრივი ძალა, რომელიც მთელ ერს მოიყვანს ეკლესიაში და პატრიარქის, ასე ვთქვათ, მორჩილებაში ამყოფებს ერს. და როგორც არის ესეთი, არა მარტო ამ ჩემი ხილვიდან იყო ესეთი, რამაც მე ნახე, არამედ შემდეგ გავიგე სხვა წყაროებიც ამტკიცებენ ამას, რომ თვითონ სომხეთის წყაროებიდან, რომ ჩრდილოეთის ქვეყნიდან გამოშთა პიროვნება, რომელიც სომხეთის ეკლესიასაც კი ისე მართლმადიდებლობაში მოაქცევს. რადგან ღმერთმა ისე დაადგინა, რომ იერარქია არსებობს ეკლესიაში, როგორც ზეცაში არის ანგელოზებში იერარქია და ერთმანეთს ემორჩილებიან, რომელიც ზეციდან მოდის გადაწყვეტილება ღვთისაგან, ასევე დედამიწაზე იერარქია არსებობს და ეს იერარქიის, ასე ვთქვათ, კურთხევა, რომელიც ზეციდან მოდის და შემდეგ დედამიწაზე ხორციელდება პატრიარქის საშუალებით, გადმოდის შემდეგ სხვა იერარქებზე, აი ამის მორჩილება არის აუცილებელი, განსაკუთრებით განსასწრების წინ, რომელიც აი გადამწყვეტია ერისთვის და ეს რამოდენიმეჯერ განმეორდა ჩვენაში და შეცდომა დაუშვა ჩვენმა ხალხმა. ამიტომ მომავალშიც იგივე ხდება და უნდა დაემორჩილოს ნებისმიერ პიროვნება იერარქიას. იმიტომ რომ ღმერთი ამით მოქმედებს. რომ არ მოქმედებდეს, მაშინ სხვა რამე იქნებოდა, რადგან სხვა რამე არ არსებობს. ამიტომ აუცილებელია მორწმუნე ადამიანი და მორწმუნე იქნებოდა, მორწმუნე დაემორჩილოს, იმიტომ რომ მისის გადამრჩენელი ძალა არის ეს. და რაც მოხდება მომავალში,
აი მაგ დროს უნდა გამოიჩინოს. ახლა თქვენ ახსენეთ თებში გასული შესახებ, რომ გავედით ჩვენ ბოლო შანსი, იმიტომ რომ ეს არის მომზადება მაცხოვრისთვის, გამოხატულება, რომ ჩვენ უბრალოდ მოვდივართ, რომ შენ შეგებებოთ არა სახლში, მაგალითად არა ქუჩაში დაღლაც, არამედ ისეთ ადგილზე, სადაც შენ შეგეფერება. და აი ამ დროსაც კი ზოგიერთი იერარქი სასულიერო პირიც იჩენს, ასე რომ ვთქვათ, ორგულობასა და ეჭვებით იფარგლება, ეჭვები ავსებს და არ მოდის ამ გზაზე. ყველას თხოვრო, აი ბოლო ჟამს ეს გამოიცვიოს, ეს მორჩილება საებრივი და შევეგობოთ უფალს ესე და რომელიც ძალიან მალე მო დარჩენილია, აი ამოდენივე წელები. აი ეს დრო რომელიც დარჩენილი არის, უნდა გამოვიყენოთ ჩვენ აი ბოლო დროს მომზადებისთვის, იმ ბოლო წამისთვის, რომელიც მოხდება. 1995 წელს გარდაცვლილი მცხეთის სამთავროს დედათა მონასტრის წინამძღვარი არქიმანდრიტი გაბრიელი, რომელიც სიცოცხლეში უცდომელად წინასწარმეტყველებდა და მრავალ სასწაულს ახდენდა, ამბობდა, რომ ჩვენ ბოლო ჟამის მაცხოვრებლები ვართ. ამბობდა, რომ ანტიქრისტე მთელ მსოფლიოში გამეფდება, მაგრამ საქართველოში ტახტს ვერ დაიდგამსო. საქართველოს ღვთისმშობლის წიხლადრე ქვეყანა და საქართველო გადარჩებაო. მაგრამ ამბობდნენ, რადგან სახარებაში წერია, რომ დევნა ყველგან იქნება. სახარების მცნების შეცვლის უფლება არავის არ აქვს. ამბობდნენ, საქართველოშიც იქნება მცირე დევნა, მაგრამ საქართველოს ღვთისმშობლის წიხლადრე ქვეყანა და ღვთისმშობელი დაიბარა თავის მორწმუნესო. დარწმუნებით ამბობდნენ, რომ მე რომ გარდავიცვლი, ანტიქრისტე მალე გამოჩნდებაო. რამდენიმე ადამიანს, მაგრამ მამარევაზე სიხარულზე თუ იცით თქვენ, მამაგაბრას მიუთითა და უთხრა, რომ ამდენ წელიწადში შენ მონაზვნა და ბერად აღიკვეცებიო, უთხრა. და მის მეუღლეზე თქვა, რომ შენ ბოლო ჟამის მონაზონი იქნებიო. რამდენიმე ადამიანს მიმართა პირადად და უთხრა, რომ შენ ბოლო ჟამის მონაზონი იქნები, ხოლო შენ ბოლო ჟამის მოესწრებიო, რამდენიმე ადამიანს პირადად ხელი დაადო. არქიმანდრიტ გაბრიელის სისხლი დღემდე უხრწნელად ინახება. მის საფლავზე ზამთარ-ზაფხულ ყვავილები ხარობენ და სასუებით მლოცველთათვის მრავალი სასწაული და კურნება აღესრულება. სიცოცხლეში მისი მორჩილი მონაზონი პარასკევა დღესაც რუდუნებით განაგრძობს მორჩილებას მის საფლავზე და სტუმრებს სიყვარულით მოუთხრობს მადლმოსილი მოძღვრის შესახებ. სათნოყოფელი ღვთისა პელაგია რიაზანელი დაიბადა 1890 წელს რიაზანის ოლქის სოფელ ზახაროვში. ნეტარ პელაგიას დაბადებიდან არ ჰქონდა თვალისჩინი. როცა დედამისი მასზე დორსულად იყო, ციება დაემართა. ექიმმა არ იცოდა მისი ფეხბძიმობის შესახებ და ქინაქინი დაუნიშნა. ამიტომაც დაიბადა პელაგია ბრმა. სამ წლამდე იგი ძალზედ ტიროდა, ხოლო როდესაც სამი წლისა გახდა, ერთხელაც მოულოდნელად წამოიძახა: მე ვხედავ ნათელს. ყველას უკვირდა: როგორ ხედავს, როცა ბრმაა? და აი სამი წლის ასაკიდან ნიწყო წინასწარმეტყველება. ამბობდა, რომ ხედავდა ზეცა და აღმავალ და გარდამომავალ ანგელოზებს. სამი წლის ასაკიდან 75 წლის ასაკამდე მასთან თითქმის განუყრელად იყო წმინდა სერაფიმ საროველის სული. ნეტარი პელაგია დღეღამეში 14 საათიანი ლოცვის განმავლობაში 10,000-მდე თაყვანისცემას ასრულებდა. ძნელად თუ წარმოიდგენთ, რა ძალისხმევა დაჭირდებოდა ამგვარ ლოცვებს. იგი ნათლად უყურებდა გარდაცვლილი ადამიანის მდგომარეობას და მათ პასუხისგებას საზვერეებში, სადაც ეშმაკნი განიკითხავდნენ ჩადენილი ცოდვებისათვის. ცოტამ თუ იცოდა, თუ რამდენი ცოდვილი იხსნა მან ჯოჯოხეთიდან თავისი ლოცვითა და ცრემლით. წინასწარმცნობელი პელაგია შეწყვეტდა იმ დროებას, როდესაც რუსეთში ყველა ტაძარი გაიხსნებოდა. ეს მაშინ. ხრუშოვი ტაძარს უმარტოვებდა და უხურავს, მაგრამ ტაძრების სანახაობა გაიქნებაო ადამიანებისათვის. ხალხს არ ეცოდინება ლოცვა. ისინი ცოტას და გულგრილად ღვთის მოშიშობის გარეშე ილოცებენ. იგი ამბობდა: ერთხელ დიდ ხუთშაბათს 2100 მაზიარებელი აპირებდა ზიარებას. ყველა მათგანი აზიარა მღვდელმა, ხოლო უფალმა მათგან მხოლოდ 38. აიღეთ აქედან სწავლება.
რიაზანიდან მიხაილოვამდე 70 კილომეტრი. ასე ღრმა ჯოჯოხეთის უბსკრული, რომელსაც სულები გაივლია. უკანასკნელ ჟამს ხალხი ძალზე დაავადდება. დიდი სიკვდილიანობა იქნება. ეს იმიტომ, რომ ადამიანები პირჯვარს არ იწერენ. მოვა დრო და ძალზე მომრავლდება თავის სიმსივნიანი ავადმყოფები. ქალი თავდაუგურავი არ უნდა დადიოდეს. ნეტარი პელაგია მკაცრად დუქსავდა თავიანთი ქალური ცოდვებისადმი დაუდევარ იმ დედაკაცებს, რომლებიც ქმრებს მომხვეჭელობისაგან უბიძგებენ. დაუდევრობის ცოდვა მეთხუთმეტე საზვერეში განიკითხება. ასეთია ხელისუფლებისა და ქმრისადმი დაუმორჩილებლობა, ნიღბის ტარება, ვინაში კერპებისა და ძაღლების ყოლა, მკითხაობა და შელოცვები. ტუჩსაცხი ძაღლის ხიმ შეიცავს. თუ სახლი ნაკურთხია, მასში უფალი დაივანებს. ხოლო ძაღლის შეშვება შინ სულიწმიდის გაცლას მოასწავებს. როგორც ნეტარი ქალწული გვამცნობს, უსაშინესი გრძნეული იყო ხრუშჩოვი. მას მოსახლეობის 1/3-ის გაწყვეტა სურდა. ამიტომაც გასცა განკარგულება ნიადაგის გამოსაფიტავად, ხორბლის ნაცვლად ამერიკული ბზე, ანუ ღვარძლი დაეთესათ. ხრუშჩოვი იქადნიდა, რომ სრულიად გაანადგურებდა სამღვდელოებას. ხოლო უკანასკნელ ცოცხლად გადარჩენილ მღვდელს ტელევიზიით აჩვენებდა. 100-ზე მეტი დღის განმავლობაში მხურვალედ ლოცულობდა ნეტარი პელაგია, რათა უფალს ძალაუფლებისაგან ჩამოეცილებინა თვითმარქვია. უფალმა ისმინა მისი ვედრება. ხრუშჩოვი მოულოდნელად გადააყენეს თანამდებობიდან და ხალხმა წამოისუნთქა. ნეტარი პელაგია ამბობდა, რომ ბოლო ჟამს შიმშილიდან თავის დასაღწევად ბევრი მიიღებს ანტიქრისტეს ბეჭედს. ეს ბეჭედი სამუდამოდ განაშორებს მონანიების მადლისაგან დაღდასმულებს და ჯოჯოხეთში დაიდებენ ბინას. დაბეჭდილთათვის ანტიქრისტეს საკვები მხოლოდ 6 თვის განმავლობაში იყოფა. შემდგომ კი მათთვის დაიწყება დიდი ვაება. სიკვდილს ინატრებენ, მაგრამ სიკვდილი არ მიეცემათ მათ, ამბობდა ბრმა პელაგია რიაზანელი. ყოველივე იღონეთ, რომ უფალმა სოდომური ცოდვებიდან გიხსნათ. ფრიად გავრცელდება იგი და მას მამათმავლობა ჰქვია, ამბობდა ის. რამოელის მოსკოვს მეხსეულად შთაინთქმება უსკოლში. სანქტ-პეტერბურგს მის ადგილს სხვა დაიკავებს. ყაზანი ზღვად იქცევა. გამოგვითარგმანებდა პელაგია თავის გამოცხადებას. უფლის ანგელოზმა ერთხელ ამცნო დიდ მოღვაწეს, რომ 6 საათის შემდეგ მას ლენინის სული ეძვეოდა. თან გააფრთხილა, რომ ჩვენება სიკვდილის შიშის მსგავსად შემაძრწუნებელი იქნებოდა. 6 საათის განმავლობაში მუხლმოდრეკილი გულმხურვალედ ლოცულობდა პელაგია რიაზანელი, რათა უფალს გაეძლიერებინა იგი და უეჭველი სიკვდილისაგან ეხსნა. ულიანოვის სულმა შეშჩივლა პელაგიას, რომ ზრწის და ხურს. სთხოვა შველა: შენ უწყი ყოველივე ჩემ შესახებ და შენ შეგიძლია ჩემი შველაო. ნეტარმა პელაგიამ უპასუხა: მე შემიძლია ვიშუამდგომლო უფლის წინაშე, რათა მან აღგადგინო სამი დღით, მხოლოდ იმ პირობით, რომ უამბო მთელს მსოფლიოს ჯოჯოხეთის შესახებ. საჯაროდ მოვინანიო ჩადენილი ცოდები, მაშინ უფალი შეგიწყალებს. ლენინმა ჩაიქირქილა და არაო მიუგო. ამის შემდეგ ის განქარდა. ზეციური გამოცხადებით ეუწყა ნეტა პელაგიას, რომ საუკუნეთა აღსასრული ჟამს რუსეთში მხოლოდ 7 ტაძარი, 7 სიწმინდე დარჩება. უფალი დაიცავს მათ მის მეორედ მოსვლამდე. აი სამი მათგანი: ბოჩაევო, დივეევო და ზარაისკის ხარების ტაძარი. პირჯვრის გამოსახვა არ იციან არც მღვდლებმა, არც მრევლმა. მთელი ძალა კი პირჯვრის სწორად გამოსახვაშია თავმოყრილი.
ამბობდა ნეტარი დედა. ერთხელ ასეთ შემთხვევასაც ჰქონდა ადგილი. ბრმა პელაგიამ ისე გამოისახა პირჯვარი, რომ თითები მთლად მხრის სახსართან არ მიუტანია, ააცილა. მე დავიცოდეთ, როგორ ინანიებდა ამას. თითების სწორად თავმოყრის შემთხვევაში მათგან ცეცხლი გამოდის. პირჯვრის გადაწერის დროს მადლმოსილი ცეცხლი ედება ჩვენ სხეულს, ის აკურთხებს და განწმენს მას. გულიდან გამოსროლილი სისხლი გაივლის ცეცხლოვან ჯვარს და იწმინდება ყოველგვარი უკეთურებისაგან და საშინელებისაგან. რამე თუ ცეცხლი ყველაფერს წვავს. რაც უფრო ხშირად გამოვისახავთ პირჯვარს, მით უფრო სუფთა გვექნება სისხლი, მით ამაღლებული იქნება ჩვენი გონება, მით ახლოს ვიქნებით ღმერთთან. ამბობდა ნედარი პელაგია. იგი ჯოჯოხეთშიც იყო ნამყოფი. ეს ცეცხლის ოკეანეა, ყვებოდა ის. თითოეულმა უნდა გაიაზროს საიქიო ცხოვრების ეს სურათი, რომ ამ ოკეანეში არ ამოხოს თავი. მან თქვა: მე რომ მოკვდები, მალე ანტიქრისტე დაიბადება. ნეტარი პელაგია 1966 წლის 6 დეკემბერს გარდაიცვალა. იერუსალიმში ანტიქრისტეს მეფედ კურთხევის დროს ებრაელები მის ხელის თითებზე ბრჩხილების ნაცვლად ბრჭყალებს შეამჩნევენ. ეს ამბავი სწრაფად გავრცელდება. ბევრი ებრაელი არ მიიღებს ანტიქრისტეს ბეჭედს. ვინც ამას მოიმოქმედებს, ის ყოველგვარი სხვა ღვაწლის გარეშე დაიმკვიდრებს სათავსასუფეველს. ხოლო ვინც ბეჭდით დაიბეჭდება, ხორჩესმულ დემონად იქცევა. არასოდეს მოინანიებს და მარადიულ ცეცხლში დაინთქმება. უფალი ქვეყანას განსამტკიცებლად მოულენს ძველი აღთქმის ორ წინასწარმეტყველს, ელიასა და ენოქს. და მივცე ორთამათ მოწამეთა ჩემთა და წინასწარმეტყველებდნენ 1260 დღეს შემოსილნი ძაძითა. გვამცნობს იოანეს გამოცხადება. სამი დიადის სასწაული მოხდება. პირველი სასწაული იერუსალიმში აღესრულება. ანტიქრისტეს მიერ მოკლული წმინდა პატრიარქი ენოქი და ილია წინასწარმეტყველი სამი დღის შემდეგ მკვდრეთი დაღსდგებიან. მეორე სასწაული წმინდა სამების მონასტრის სერგის ლავრაში მოხდება. ანტიქრისტეს გამეფებისთანავე აღსდგება ღირსი სერგი რადონეჟელი. აღსდგება რა თავისი ლოსკუმიდან ყველას თვალწინ გაივლის მიძინების ტაძრამდე და ზეცად ამაღლდება. უამრავი ცრემლი დაიღვრება. სავანეში დარჩენას აზრი აღარ ექნება, რადგან მადლი განეშორება მას. მესამე სასწაული დივეოში მოხდება. ღმერთი მკვდრეთი დააღადგენს სერაფიმეს არუელს და იგი დიდხანს იცოცხლებს. ვინც მის ნახვას მოისურვებს, შეძლებს კიდეც. რამდენი სასწაული მოხდება მაშინ? ამბობდა ნეტარი პელაგია. პელაგია წინასწარმეტყველი ამბობდა, რომ ანტიქრისტე მთელ მსოფლიოს დაიმორჩილებს. მას მხოლოდ სამეუფეო მართლმადიდებლური ეკლესია არ დაემორჩილება, რაც ჯერ რუსეთში მოხდება. ოპტინელ მამათა გადმოცემით მწუხარების იმ დღეებში ოქროც და ვერცხლიც დაყრილი იქნება ქუჩაში და მას ხელს არავინ მოკიდებს, იმიტომ რომ ყველაფერი საზიზღარი გახდება და ყველა იჩქარებს გაქცევას და დამალვას. მაგრამ მწუხარებას ვერავინ გაექცევა. საშინელი შიში და ძრწოლა იქნება. ქუჩა თხედაღამ გვამებით გაივსება. სიმყრალე დაისადგურებს შინ თუ გარეთ. შიმშილი და წყურვილი იქნება. გაუფერულდება სილამაზე ადამიანებისა, ხოლო გვამი მათი მიცვალებულისას დაემსგავსება. ხოლო მეყვსეულად შემდგომად ჭირისა მის, მათ დღეთაისა მზედაბნევდეს და მთოვარე მან არა გამოსცეს ნათელი თვისი და ვარსკვლავნით დამოცვივენ ზეცით და ძალნით სათანი შეიძრნენ. გვამცნობს მათეს სახარება. შემდგომში უფალი მისცემს ძლევას თავის მცირე სამწყსოს, ანტიქრისტესა და მის სამეფოზე. გლინის უდაბნოს ბერთა გადმოცემით, მას შემდეგ რაც ანტიქრისტე და ცრუ წინასწარმეტყველნი ცოცხლად იქნებიან გეენაში შთაგდებულნი, ეს ქვეყანა ერთბაშად არ დაამთავრებს არსებობას. წმინდა დიმიტრი როსტოველი გვამცნობს: ანტიქრისტეს წარსაწმოდელი აღსასრულის შემდეგ ადამიანებს ღმრთისაგან კიდევ ეძლევათ რაღაც დრო სინანულისათვის, როგორც ამას ვხედავთ ბიბლიაში დანიელ წინასწარმეტყველთან, სადაც ანგელოზმა თქვა,
რომანტი ქრისტე 1290 დღეს იმეფებს. ხოლო შემდეგ დაუმატა. ნეტარია ვინც მოითმენს და მიაღწევს 1325 დღეს. ანუ ანტიქრისტეს შემდეგ რჩება კიდევ 45 დღე. ამ ხნის განმავლობაში ცაზე დარჩება გაბრწყინებული ჯვარი უფლისა, რომელიც თავისი დიდებულებით მოუწოდებს ცოცხლად დარჩენილ ადამიანებს სინანულისაკენ. და მაშინ გამოჩნდება უფალი დიდებით, ღრუბელთა ზედა მომავალი, რომელსაც კაცობრიობა ერთდროულად იხმავს. მართალ შეუძლიათ არ ეშინოდეთ. მათ გარეშემოს ღუდავს მადლი. კიდობანი ეკლესია. მხოლოდ ისინი გადარჩებიან, ვინც მასში იქნებიან, ამბობდა წმინდა ნექტარიოს ოპტინელი. მერე კი მოიწევს აღსასრული ამასოფლისა. ვინც ინდომა ღმერთთან დარჩენა, დარჩა. და მარად ღმერთთან ერთად მეფობს.